მოგესალმებით. Დღეს ხუთშაბათია და ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. Მე თამარ ბარბაკაძე ვარ. Დღეს განსაკუთრებული დღეა, რადგან ისევ სტუდიიდან მიწევს თქვენთვის მოსალმება და ეს ძალიან მახარებს. რთული თვეები უკან მოვიტოვეთ და მოდით შევაჯამოთ, რა დაგვეხმარა იმაში, რომ უფრო მსუბუქად გადავიარეთ პანდემიის გავრცელების პერიოდი. ჩვენი სტუმარი ექიმი ქეთევან ჯინჭველაძეა. ქალბატონო ქეთინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. Როგორ შეაფასებდით მიმდინარე ორ თვეს? ჩვენი ქალაქი მწვანე ზონის სტატუსში არის. Როგორ ფიქრობთ, რა დაგვეხმარა იმაში, რომ ბოლომდე, ასე ვთქვათ, შევინარჩუნეთ ვირუსის გავრცელების შედარებით მსუბუქი ფორმა? მოგესალმებით თამარს, მოგილოცავთ შეზღუდვების შემდეგ პირველ ეთერს, ასევე მოგილოცავთ ამ სტატუსს, ის რომ ჩვენი ქალაქი ინარჩუნებს მწვანე ზონის სტატუსს და ეს ყველაფერი ქვეყანას, რეგიონს, მხარეს, მუნიციპალიტეტს ძალიან დიდი შრომის ფასად დაუჯდა და ნამდვილად მონაპოვარი. დიახ, ნამდვილად. Როგორ ფიქრობთ, რამ კონკრეტულად, აი თქვენი აზრით, რა იყო ის განსაკუთრებული, რამაც ხელი შეგვიწყო, რომ ფეხი ვერ მოიკიდა, იმიტომ რომ ჩინეთიდან საქართველომდე ჩამოვიდა, მაგრამ ასე ვთქვათ, თბილისიდან ხაშურშიც კი იყო, მე მგონი, და ჩვენამდე ბორჯომში იყო შემოტანილი ერთი შემთხვევა, რომელიც ძალიან ძალიან სწრაფად დადგინდაებით კავშირები და აღარ მომყოლია მას გავრცელება. ჩვენ ქალაქში ესეთი შემთხვევა არ ყოფილა, ჩვენი მხარის მოსახლეობაში ესეთი ფაქტი არ დადასტურებულა საბედნიეროდ. Ну, класс коронавирусის შესახებ ინფორმაცია დიდმა და პატარამ ზრამის ზეპირად ისწავლა მთელი ორი თვის განმავლობაში, ყველა დაძაბული უსმენდა ტელევიზორების ეკრანებიდან ათასნაირ ინფორმაციას, რომელიც მოედინებოდა ცუდი დაავადების ირგვლივ. Ну, დაიწყო უხანში 2019 წლის მიწურულს პატარა ექსკურსი რო ჩავატაროთ და ძალიან მალე გავრცელდა მთელს მსოფლიოში, მიიღო პანდემიის სახე. ეს არის კორონავირუსების ოჯახიდან ვირუსის ერთ-ერთი მუტაციური ფორმა, რომელმაც შეიძინა ესეთი განსაკუთრებით სწრაფი გავრცელების უნარი. აი ამ ვირუს ეს ახასიათებს, მისი მახასიათებელია ეს, რომ ძალიან სწრაფად ვრცელდება ამ სახეობას, რომელმაც ეს პანდემია გამოიწვია. Пиробитат შეარქვეს ახალი COVID-19 და აქტუალურია დღემდე. ფორმა აქტუალური საქართველოში, როგორც მოგეხსენება, 26 თებერვალს დაფიქსირდა პირველი შემთხვევა ინფიცირების და მას შემდეგ და მანამდეც ქვეყანა ძალიან დიდი მონდომებით და კომპეტენციით წინააღმდეგა ამ მოვლენას. მოგეხსენებათ ძალიან მჭიდრო თანამშრომლობა ჩვენი მთავრობისა და იმ ჩვენთვის ყველასათვის ძალიან საყვარელი სამეულისა, ბატონი ამირან გამყრელიძის მეთაურობით საკმაოდ ეფექტური აღმოჩნდა, თუ არა და ფაქტი სახეზეა. მთლიანად ქვეყანამაც ძალიან მცირედი დაზიანებით გადაიტანა ეს მისი პირველი შემოტევა, ასე რომ ვთქვათ, და ჩვენ მხარემაც შეინარჩუნა მწვანე ზონის სტატუსი. არ იყო ადვილი ორი თვის განმავლობაში, 7 დღე 24 საათი დღე და ღამე ძალიან კოორდინირებულად მუშაობდა სამხარეო სამსახური, გუბერნია, ადგილობრივი მუნიციპალური სამსახური, აღსანიშნავია ძალიან შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროს მონაწილეობა ამ საქმეში, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრი. ეს იყო ერთი დიდი კოლექტივი, რომელიც ძალიან ერთგულად დაუღალავად ემსახურებოდა ამ საქმეს, რომ ჩვენი რაიონი დარჩენილიყო მწვანე ზონად.
ნამდვილად ძალიან გულწრფელი შრომა ჩაედო, ჩემგან ჩამოთვლილი ყველა უწყების. ზოგადად ქვეყანაც თავის მეზობლებისაგან განსხვავებით ნაკლები და მცირე დანაკარგებით ხვდება ასეგამელა და ძალიან გვახარებს ეს ყველაფერი. როგორ ფიქრობთ, ეს რამე განსაკუთრებულს ხوار მიაწერთ ამასაც თქვენი აზრით, რა შეიძლება იყოს ამის ახსნა? ქართული გენეტიკური კოდი და მსგავსია. მე მგონია უბრალოდ ძალიან კომპეტენტური ხალხის სადავეები ბი აღმოჩნდა კომპეტენტური ხალხის ხელში და მთავრობა მისმინა მათი რეკომენდაციები. ძალიან დროულად ჩაიკეტა სახმელეთო, საჰაერო საზღვრები, შემოიღეს გარკვეული შეზღუდვები ეტაპობრივად, ლოკალურად, ზოგან გახდა სრულად ჩაკეტვა საჭირო, ზოგან გარს შედარებით მსუბუქი ღონისძიებები. Ну, დღეთა ინფორმაცია ყოველი სოფლიდან, ყოველი რაიონიდან მიედინება და გვროვდება საზოგადოებრივ საქართველოს საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრში და მუშავდება მერე ეს ინფორმაცია ხელმძღვანელობის მიერ და იგზავნება შესაბამისი რეკომენდაციები. ეს არ არის შემთხვევითი რეკომენდაციები, ეს ყველაფერი გაათვლილია დროსა და სივრცეში და კიდევ ერთხელ გავმეორდები, შედეგი დაიდო. ქაბატონო ქეთინო, ნელ-ნელა უკვე მსუბუქდება აკრძალვები, იხსნება ეტაპობრივად და დაანონსდა უკვე, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტიც გაიხსნება. რა რეკომენდაციებს მისცემთ მოქალაქეებს, რომლებიც უკვე გამოვლენ სახლებიდან, როგორ მოიქცნენ, რომ მაქსიმალურად აირიდონ თავიდან და ქვეყანას აარიდონ ვირუსის გავრცელება? როდესაც მე ჩამოთვალე უწყებების ძალიან თავდადებული კონსოლიდირებული მუშაობა, აქვე უნდა აღმენიშნა მოსახლეობის ძალიან მაღალი თვითშეგნება, რომლითაც ესენი შეხვდნენ ამ შექმნილ სიტუაციას. აბსოლუტურად დაიჯერეს იმ რეკომენდაციების, რომელიც გაეცემოდა მათ მიმართ და აი ეს იყო კიდე ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი იმ საკითხში, რომ ამ ომში, ანუ ამ ბრძოლაში გამარჯვებული დარჩით. ასე თუ ისე მინიმალური დანაკარგებით გავიარეთ პირველი ეტაპი. Ну, რა თქმა უნდა, თამარ, არ შეიძლება მუდმივად каранტინის პირობებში ცხოვრება, უკვე მოგეხსენებათ დაწყებულია, ასე იგი, შემაკავებელი ღონისძიებების შემსუბუქების 6 ეტაპი, 6 საფეხურიანი ეტაპი და თანდათანობით ზომიერად, ნებიერად, ესეც რა თქმა უნდა, არა შემთხვევით ეს ყველაფერი გამოთვლილია, ეს ყველაფერი ამ ყველაფერზე ნაფიქრია და აღდგება ჩვეულებრივი რითმი, ცხოვრებისეული, მაგრამ ეს გამოცდილება ალბათ დარჩება ჩვენში და აუცილებლად გახდება გასათვალისწინებელი ძალიან ბევრ ცხოვრებისეულ საკითხებში. აი ამაზე მინდა ზუსტად რომ გკითხოთ შემდეგი კითხვა. ჩვევაში განმტკიცება იმ პატარ-პატარა ნიუანსების, რაც და რეკომენდაციების, რასაც გვაძლევენ, თუნდაც პირბადის კეთება, პირადი ჰიგიენის განსაკუთრებულად დაცვა. ამის მნიშვნელობაზე რო ვისაუბროთ, იმიტომ რომ ზოგიერთ ადამიანს შეიძლება პროტესტიც კი ქონდეს, რომ რატო გავიკეთო პირბადე, როდესაც შევდივარ და ხურულ სივრცეში და ასე შემდეგ. ანუ რამდენად მნიშვნელოვანია ეს პირადი ჰიგიენის დაცვა მათთვის, ისევ მათივე ჯანმრთელობისთვის. ასე იგი, ეს ზოგადი პრევენცია, ზოგადი ჰიგიენა, ეს ყოველთვის არის, იყო და იქნება ამისი მოწოდება ყოველი მხრიდან და ყოველთვის ეს იქნება ამისი საჭიროება. რაც ახლა ჩემს გარშემო არ მსმენია, რომ ვინმეს გაეპროტესტებინოს პირბადის შესვლა ან პირბადის გარეშე შესვლა, იმიტომ რომ რასაც უყურებ, ძალიან კარგად იქცევა მოსახლეობა. კი, მაღალი თვითშეგნება გამოვიჩინეთ ნამდვილად, მეც ფიქრობ, რომ საამაყო არის ეს. ნამდვილად საჭიროა, ნამდვილად საჭიროა. ახლა მე კიდევ ერთს ვიტყვია, თუნდაც
ჟურნალისტების მუშაობა იყო შესაშური საქართველოს ყოველსა ჩვეულებრივი ჟურნალისტების კორპუსის მრავალმხრივ გაშუქდა ეს ამბავი ისე დეტალურად, რომ ძალიან კარგად ფლობს მოსახლეობა ინფორმაციას, თუ როგორ უნდა მოიქცეს, რომ არ დაზიანდეს. ქაბატონო, ქეთინო, ბოლოსკენ წავიყვანოთ ჩვენი საუბარი და არ შემიძლია რომ არ გკითხოთ განსაკუთრებული რისკ ჯგუფის შესახებ, ანუ ის ადამიანები, ვინც ქრონიკული დაავადებებით დაავადებული პირები, ვინც რისკის ქვეშ იყვნენ. მათ რას რჩევებს მისცემდით, როგორ გამოვიდნენ, როგორ მოახდინონ სოციალიზაცია ისე, რომ მაქსიმალურად აირიდონ თავიდან არასასურველი შედეგები? Риск ჯგუფის ადამიანები ყოველთვის უნდა იყვნენ ასე ჯანსაღი მოსახლეობის ახალგაზრდების ზრუნვის საგანი, ისე როგორც ბავშვები, ისინი არიან სუსტები და მათ სჭირდებათ ყოველთვის კოვიდამდე და მას მერეც განსაკუთრებული ყურადღება, დაცვა, ზრუნველობა. რა თქმა უნდა ეს უნდა გააკეთოს ოჯახის წევრებმა, უნდა იზრუნონ თავიანთ მოხუცებსა და თავიანთ რისკის ჯგუფის ადამიანებზე, რა თქმა უნდა სახელმწიფოსთან ერთად. დიახ, ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო ქეთინო საინტერესო საუბრისთვის, საინტერესო რჩევებისთვის. ჩემს მსმენელს, მაყურებელს შევახსენებ, რომ შევაფასეთ კორონავირუსის გავრცელება და მისი შედეგები ჩვენს ქალაქსა და ქვეყანაში. ძალიან საინტერესო რჩევები მოვისმინეთ. ჩვენი სტუმარი იყო ქალბატონი ქეთინო ჯინჭველაძე. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით. ნახვამდის.